Aip cultural sahelovne, Bosagan Manatleblodat, Sebulebata, Gartian, Bistanam Shamalma, Otto Qualia Shulma, Samsa Huri Datova, Incident Irasets, Agnish Nuligadat, Otileba Mohua, Gushin, Medis, Mirt, Evapirelis Operatoris, Alexo, Lashkaravas, Xonis, Patius, Satsemat, Gamar, Tulakcia, Zemohta, Trisam Babis Gadam, Rebj Gupton, Commentary Gak, Etarogords, Kutaisis Mirma, Ise cultural sahelovne, Bosagan Manatleblodat, Sebulebata, Gartian, Bis Martuelis, Movaleo Bis Shem. Ma Matit Kmit Otto Qualiashvili, Meris Tanam Shomeli Agararis. Met Shian Gushinsin, Otom Sagamuska, Itavis, Sasahorishem, period, Shisagamuska, Miorina Heva, Shikaitavis, Plataviro, Hualar, Wiknebi, Tataragans Hadeba, Tatavistavat, Miartski, Movelo de Bodrut, Otunda, Momikit, Hasam Sakushian, Raime, Sagamuskavige, Social Rixelit, Rai incident, it's Mohda. Რომელიც რა თქმა უნდა არასასიამოვნო ინციდენტია, თუნდაც იმიტომ, რომ ის ჩვენი თანამშრომელია და რო არც იყო თანამშრომელი ძალიან ცუდად საყურებადია რა თქმა უნდა. Თუმცა რო გითხრათ სიმართლე, რომ ამ ვიდეოს გარდა ამ წერია ახლა ინფორმაცია, რომ ასე ერთიანად ვთქვათ, რომ ოთომ შეურაცხყოფა მიაყენა ვინმე ან რაღაც რაღაცა ესეთი ისა გაკვირვებული ვარ რა, იმიტომ რომ სამსახურში მე შემიძლია ვთქვა, რომ ოთო ძალიან წესიერი შემოქმედი ადამიანის იმიჯით არის, თქმა უნდა. Ბავშვი ახალგაზრდა არის, აშკარად უკმაყოფილო თავის საქციელს, რა თქმა უნდა ამას ეს შეეტყო კიდევაც და იმის გამო, რომ ჩვენ სამსახურს მისი განცხადება ესეთი იყო, იმ ჩვენ სამსახურს ვარ და ჩრდილი არ მიყენებოდა, დაწერა საკუთარი განცხადება. Თავისინებით გათავისუფლების შესახებ. Რა თქმა უნდა, დავუკმაყოფილეთ მოთხოვნა, იმიტომ რომ მან ასე გადაწყვიტა. ვიტყვი, რომ კანონის წინაშე ვალდებული ვართ ყველა, აბსოლუტურად საქართველოს ყველა მოქალაქე. Რა თქმა უნდა, ჟურნალისტებზე და ნებისმიერი ძალადობა არის მიუღებელი და ჩვენ გვაქვს აღნიშნულ ძალადობას. Მე როგორც მაქვს ინფორმაცია, ამ პიროვნებამ უკვე დაწერა განცხადება სამსახურის დატოვების შესახებ. Ამ შემთხვევაში ეს იყო უსიამოვნო ფაქტი არა მხოლოდ ჟურნალისტების მიმართ, არამედ ეს იყო უსიამოვნო ფაქტი თვითონ მედიის და თვითმმართველობის მიმართ, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის შევეცდებით და გავაკეთებთ იმას, რომ ჩვენი თანამშრომლები უწოდების სიმაღლეზე და დაცული იქნეს ყველა ეს სტანდარტი. Სუხელ გვიან ღამით ინფორმაცია გავრცელა ჟურნალისტმა სერგო ჩივაძემ. მისი თქმით, არაფხიზელ მდგომარეობაში მყოფი ოთო კვალიაშვილი სახლში მიუვარდა და მედიაში მასზე გამოქვეყნებული მასალების წაშლას თხოვდა. Კადრები ჩივაძემ თავად გავრცელა, ჟურნალისტმა საპატრულო პოლიცია გამოიძახა. ხმას დაუწია. Ce tau gasahau gaukhatav me? Ce tan ojaxi daijaxa am saatebshi da shemovida da nu daiqori. Fakteris chcheva ro zaeshalat televiziets es informatsia ro ragas isvole svoboda khvasauzia khmagali toni tsaurovda mere ვიგრავარდე გარეთ და მე გარეთან დაიწყო მუხარის სიტყვებისა თავჯაგი ჩეჩქავდა ასებიდან და ისებიდან და თავისთავად არ მოვიქეთი კანო როგორც მოვარდებულებს და გამოვიძახე საპატრულო პოლიცია და შემდეგ გადაიყვანეს სამაჩოლო შენობაში. ამ დიდი პოზიციაში რამდენი ვიღაცა დაწყება მის სამსახურში და გამოილეწება და რაღაც არადეკვატურად იქნება რომელიმე ჩემ კოლეგას მიუვარდე სახლში. Veravi, ვერ მიუვარდება, ვერ ჩემ კოლეგას მეძავგები ყველას. Გვიეთში თუ საჭირო გახდება, თუ კი ნებისმიერ ჩემ კოლეგას ქუთაისში, თუ ქუთაისის გარეთ მე მიუვარდება სახლში. დღის ამბები IP-ს უკვე ყოფილ თანამშრომელს ოთო კვალიაშვილს დაუკავშირდა. Მან ჩვენთან მომხდარის მისეული ვერსია მოყვა და განაცხადა, რომ მისი მხრიდან სიტყვიერ შეურაცხყოფას ადგილი არ ჰქონია. კვალიაშვილი სერგო ჩივაძესთან მომხდარ ფაქტსაც განმარტავს. ერთ-ერთმა ჟურნალისტმა არ ვიცი ახლა ზუსტად ჩემი მიმართულები თქვა თუ არა, ნუ კითხვის დონეზე, ანუ ესენი ჩასაწერები არიანო და გადასაღებები არიან, როდესაც მორჩა ეს აქცია, მივედი ამ ადამიანთან და ვკითხე, რომ რატო ვარ ჩა პირიქით ჩვენს თქვენს კენა ვარ. Ну, ამ ადამიანს როდესაც ვესაუბრები, შემდეგ ჟურნალისტი შემოვიდა ჩემთან ლაბარაკში და როგორ ვედავ თქვენ ამ ტონით ლაბარაკსო, საჯარო მოხელე ხართო, მსგავსი ლაბარაკები. მე რეკ დაიწერა საღამოს, რომ მე შემიგინებია ჟურნალი იმედი ჟურნალისტისთვის. მე თუ ერთ კადერსაც დამიდებენ, სადაც მე რომელიმე ჟურნალის ან შეურაცხყოფას ვაყენებ, ან ვაგინებ, ხო? აი რავი, ქეც და ფუც მოვიხე მაგაზინაში, მაგრამ ჩემი მეგობრის დამრიგებლის შვილი იყო ბუბა ჩივაძე. მე საერთოდ არ ვიცი რომ ამ ადამიანს ბუბა ჩივაძე გაზიარებული ჰქონდა ბუბა ჩივაძეს. ჩემი ესე იგი პოსტი იყო, რომ
რაღაცები, მოდი მივიდეთ რა ჩემო მეგობარმა გიორგიმ და დაველაბა რაღაც, ვანახოთ ვიდეო რო ეს ასე არ ყოფილა და ვთხოვოთ რომ აიღოს პოსტი, რომ სიმართლეს არ შეესაბამება რაც მას უწერია. ეს იყო რაღაცა ხმამაღალი ლაბარაკი, მაგრამ ისეთი რომ რაღაცა შეურაცხყოფა არაფერი, უბრალოდ ბოლოს უკვე როდესაც გამოვედი სახლიდან, ესე იგი მე ამ ბიჭის მისამართი თქვი რომ გაგიტეხავ თავს რა. ნასვამ მდგომარეობაში ვიყავით საღამოს, კი. მეორე რაიონში ვიყავით, დაკითხვაზე ჩაოლებრო ჩვენება ჩაიწერეთ. ჩვენ როგორც ჩვენ ვიყავით, ისე ბუბა იყო და ბუბამა ჩვენება მიცა, ჩვენს ჩვენება მივიცით. გამოგუშვა. ხოლმე ნაშია საგვი რა გაინტერესებს. არიაუნე. ო და ვინა არის? ოთო კვალიაშვილი პროექტ მხოლოდ ქართულის ნახევარფინალისტია. ეს იმაქციას ესწრებოდა, რომელიც ჟურნალისტებმა გარდაცვლილი ოპერატორის ხსოვნისთვის გამოიყენეს. მე გავიდა მერის თანამშრომელი ხარ და დაგეგმარა. მე მერის თანამშრომელი ვარ და მაინტერესებს. მერის თანამშრომელი. როგორ ვედავთ საჯარო მოხელე? თუ ხარ და ბიუჯეტით ფინანსდებით. ასეთი ტონით საუბარს როგორ ვედავთ? როგორც ლაპარაკობ დამცია, ვედავთ ხვენია? ვისი მცხოვრია? თქვენი საქციელი სამწუხაროდ. მე რატომ ისე დამცხონოდა? რას გქვია რა მე რიტონით, ჩემი ტონი მე როგორ შეიბრუნეთ კამერა და დააფიქსირეთ თქვენი სახის მიმოკა და ანუ შეიბრუნ როგორ ვერ გაგძელებს უარი პოლიცია ერთი წამი მოიცა ერთი წამი პროვოკაციას დაანებეთ თავი პროვოკაცია პროვოკატორი ხარ შენ ხარ პროვოკატორი კვალიაშვილი აქციას ტელეფონით იღებდა დაპირისპირება სწორედ ამ ფაქტის შემდეგ მოხდა და ვინა არის?